Meunahaba se da saput cremeurneoba și da sa kmebul permereb, romel tatsurul ieknebat rom bioproduct, iar armon sahem tipo da ehmarebat, sahem tipo mat certificire bis organului sa sukebise da dawa de bis inah de gamusak enebeli biopreparate bis harch saunas gaurebs. Holos ha culturis bis armoebleps, în holos certificire bis da sa consultațiom sahure bis harch da opinaseps. Proiect ikvela municipalitet se da tuit martol kalak și ganhorțel de basat, ca si capitalis amasia teslar și adgens. Proiect biologiuri წარმოების ხელშეწყობასა და არა ბიომეურნეობიდან ბიომეურნეობაზე გადასვლას ითვალისწინებს. Სოფლის მეურნეობის განვითარების სააგენტოში აცხადებენ, რომ მომავალში პროექტის კიდე უფრო გაფართოება იგეგმება. Მაღალ მოთხოვნიდან გამომდინარე, გადავწყვეტეთ, რომ დაგვეწყო ბიოწარმოების ხელშეწყობის პროგრამის საპილოტო პროგრამის განხორციელება. Programa ამეტაპზე განხორციელდება საქართველოს ყველა რეგიონში და ყველა მუნიციპალიტეტში. Რაც შეეხება პროგრამის განხორციელებას, პროგრამას განახორციელებს სოფლის განვითარების სააგენტო, ხოლო კოორდინაციას გაუწევს საქართველოს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის სამინისტრო. Რაც შეეხება უშუალოდ პროგრამის პირობებს, ვაფინანსებთ ბიოსერტიფიცირების და საკონსულტაციო მომსახურეობის ღირებულების 70%, არა უმეტეს 7000 ლარისა, ხოლო დონორი ორგანიზაციის მონაწილეობის შემთხვევაში, ანუ იმ შემთხვევაში თუ დონორი ორგანიზაცია მიიღებს პროექტის დაფინანსებაში მონაწილეობას, სააგენტოს დაფინანსების პროცენტული მაჩვენებელი და თანხობრივი მაჩვენებელი იცვლება და ამ შემთხვევაში გვაქვს 40%, არა უმეტეს 4000 ლარისა. Ასევე გვაქვს მეორე კომპონენტი, სადაც უკვე მევენახეობის მიმართულებით ვაფინანსებთ მცენარეთა დაცვის საშუალებებს და სასუქებს, სასუქებზე და მცენარეთა დაცვის საშუალებებს გულისხმობ, ანუ 5000 ლარით ვაფინანსებთ 70%-ით, 5100 ლარით ზუსტად და 70%-ით, ხოლო დონორი ორგანიზაციის მონაწილეობის შემთხვევაში აქაც ცირდება დაფინანსებაც, დაფინანსების მოცულობა და პროცენტული მაჩვენებელი 40% ვაფინანსებთ 2900 ლარის ოდენობით. Ასევე მეფუტკრეობის მიმართულებით არის შესაძლებელი ბიოპრეპარატების დაფინანსება და ბიოფიჭის დაფინანსება, აქაც 70% ვაფინანსებთ 5100 ლარის ოდენობით, დონორი ორგანიზაციის მონაწილეობის შემთხვევაში ვაფინანსებთ 2900 ლარს 40% ოდენობით. Programis მონაწილეობისთვის დეტალური პირობები განთავსდება სააგენტოს RDA Go.gz-ზე, სადაც დეტალურად იქნება ინფორმაცია პროექტის პირობებთან დაკავშირებით. რაც შეეხება განაცხადის წარმოდგენას, იქნება მატერიალური სახით განაცხადების წარმოდგენა. განაცხადით შეიძლება წარმოადგინოთ როგორც სათაოფისში, ანუ RDA-ის სათაოფისში, ასევე ექსტენციის ცენტრებში, ასევე შესაძლებელია განაცხადების წარმოდგენა ელექტრონული პოსტის საშუალებით დოკუმენტ RDA წერტილი Go.gz-ზე.